პარლამენტში დღეს სახალხო დამცველის 2009 წლის ანგარიში განიხილეს. 300 გვერდიანი ანგარიშის წაკითხვა, სადაც პატიმართა წამების ფაქტებზე, სასამართლო სისტემაში არსებულ დარღვევებსა და იძულებით გადაადგილებულ პირთა უფლებების დარღვევებზეა საუბარი გიორგი ტუღურს თითქმის ცარიელ დარბაზში მოუწია. ანგარიშის წარდგენის შემდეგ განხილვა კითხვა-პასუხის რეჟიმში გადავიდა. სახალხო დამცველს 2009 წლის მეორე ნახევრის ანგარიშის წაკითხვა პარლამენტის დღევანდელ რიგარეს შესხდომაზე ნახევრად ცარიელ დარბაზში მოუწია. 300 გვერდიან ანგარიში ძირითადად სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში პატიმართა წამების ფაქტებზე, სასამართლო სისტემაში არსებულ დარღვევებსა და იძულებით გადაადგილებულ პირთა უფლებების დარღვევაზეა საუბარი. კონკრეტული ფაქტების გარდა ომბუდსმენი თავის ანგარიში სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებს რეკომენდაციებსაც უგზავნის, რომლითაც სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლების უფლებამოსილების სრულად განხორციელებას მოითხოვს. სახალხო დამცველის აპარატმა დააფიქსირა არაერთი დარღვევა და მოახდინა შესაბამისი რეაგირება. აღსანიშნავია, რომ დარღვევები მოიცავდა უფლებათა და თავისუფლებათა ფართო სპექტრს, თუმცა მნიშვნელოვანია გამოვყოთ რამდენიმე პრობლემატური სფერო. სასჯელ აღსრულების სისტემა, არასათანადო და არაეფექტური გამოძიება, საქართველოს სასამართლო სისტემაში არსებული ხარვეზები, დევნილთა უფლებები, სოციალური საკითხები, მათ შორის სოციალური უზრუნველყოფის უფლება და სათანადო საცხოვრებლის უფლება. ანგარიში აქცენტი გაკეთებულია 22 მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც მოიცავს როგორც სამოქალაქო და პოლიტიკურ, ასევე სოციალურ და ეკონომიურ საკითხებს. ამ თემების შესწავლისა და გაანალიზების შედეგად შემუშავებული იქნა 174 რეკომენდაცია სახელმწიფო ორგანოთა მიმართ დარღვეული უფლებების აღდგენისა და არსებული პოლიტიკის გასაუმჯობესებლად სახელმწიფოს მიერ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმის მიზნით. წინამდებარე ანგარიში არის სიახლე, არსებობს თავი, რომელშიც აღნიშნულია კონკრეტული სახელმწიფო ორგანოები, რომელთან ურთიერთობაშიც სახალხო დამცველი აწყდება პრობლემებს თავისი უფლებამოსილების განხორციელებისას. აღნიშნული თავი იძლევა იმის საშუალებას, რომ ერთის მხრივ გაადვილდეს ასეთი უწყებების გამოვლენა, ხოლო მეორეს მხრივ მოხდეს მათ მიერ გატარებული ზომების მონიტორინგი. სახალხო დამცველის გამოსვლის შემდეგ ომბუდსმენს უმრავლესობის წევრმა ეკა ხერხეულიძე მოპასუხა და სახალხო დამცველის აპარატს ანგარიში დაფიქსირებულ ყველა დარღვევაზე კონკრეტული ფაქტების წარდგენა მოსთხოვა. დღეს ნამდვილად არის სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში ისეთი ვითარება, რომ არის ძალიან ბევრი სტადიონი და ხშირად ემართებათ ხოლმე მოტახილობები და ამას არ მალავერ პატიმრები. თუ კი ისეთი ფაქტები არსებობს, რომელსაც სერიოზულად მიუდგები და თქვენ თქვათ პარლამენტს წარუდგეთ ამ გვარებს, რა თქმა უნდა დაინტერესდება კომიტეტიც დაიქრება ამის შესაძლებლობა, მაგრამ წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ ვიქნებით ვერცხლის შემთხვევაში ჩვენ მომთხოვნი იმ დაწესებულებების მიმართ, სადაც ეს პატიმრები იხდიან სასჯელს. სახალხო დამცველის ანგარიშის ძირითადი ნაწილის მოსმენის შემდეგ ოპოზიციონერმა დეპუტატებმა ომბუდსმენს საკუთარი შენიშვნები გააცნეს. მათი შეკითხვების ძირითადი ნაწილი გახმაურებული საქმეების თავიდან გამოძიების დაწყებასა და საპყრობილეებში ჯანდაცვის სისტემის გაუმართავობას შეეხებოდა. ოპოზიციონერი დეპუტატები ასევე ინტერესდებია, რამდენად ითვალისწინებენ სახალხო დამცველის შენიშვნებს სხვადასხვა უწყებების მაღალჩინოსნები. საპარლამენტო ოპოზიცია სახალხო დამცველს მართლმადიდებლების უფლებების დაცვის კუთხით არსებული პრობლემების გამოს აყვედურობს. საპარლამენტო ოპოზიციამ სახალხო დამცველს ვარდების რევოლუციიდან დღემდე მართლმადიდებლების უფლებების შელახვის ფაქტებიც გადასცა. ოპოზიციონერმა დეპუტატებმა გიორგი ტუღურს კითხვები დღეს მედიის თავისუფლების საკითხზეც დაუსვეს. მინდა გითხოთ ასევე თქვენ რამოდენიმე გახმაურებული საქმე გყავთ მოყვანილი და ამაზე მიმართეთ პროკურატურას, საუბარია ვაზაკაშვილის საქმეზე, საუბარია სვანეთის თემაზე. მას შემდგომ თქვენ არაფერი გაგიგია და არ ხსმენიათ, იმიტომ რომ 6 თვე გავიდა იმის მერე რაც თქვენ მიმართეთ, თუ რაიმე შეიცვალა, მიმდინარეობს თუ არა გამოძიება, რა ინფორმაცია გაქვთ, ძალიან გვაინტერესებთ აი ამ გახმაურებულ საქმეებზე, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმეები, სწორედ ღირს საზოგადოების ღირსებიდან გამომდინარე. და კონკრეტულად მაინტერესებს ერთი რამ. აი თქვენ აგზავნეთ რეკომენდაციებს. პასუხები თუ მოდის ამ რეკომენდაციებზე. თუ არა, რაც თქვენ ვიკავიათ ეს მაღალი თანამდებობა, რომელიმე თანამდებობის პირი დასჯილი თქვენი რეკომენდაციების ცხოვრებაში გატარების შემდეგ. ან პროკურატურიდან თუ მოდის შესაბამისი პასუხების სისხლის სამართლის საქმის აღძვრის თუ არ აღძვრის, გასაგებია ახლა, რასაც ვიღებთ კანონში ეს ნორმალური ინიციატივაა, მაგრამ აქამდე რა ხდება? იზიარებენ თანამდებობის პირები ამ რეკომენდაციებს? თქვენი აზრი მაინტერესებს, როგორ შეაფასებდით იმ გარემოებას, რომ სამკურნალო დაწესებულება სასჯელ აღსრულების სამინისტროსი არ წარმოადგენს სამედიცინო საქმიანობის განხორციელების სამართალ სუბიექტს. მას არ გააჩნია არანაირი საორგანიზაციო ფორმა. იგი იურიდიულად ფაქტურად არ არსებობს. მაშინ როცა კანონი
ჯანმრთელობის დაცვის შესახებ, მისი 56 მუხლი, რომელსაც თქვენ სრულიად სამართლიანად ეხორდნობით ბატონო გიორგი, პირდაპირ ძალავს არალიცენზირებული სამედიცინო დაწესებულებების საქმიანობას. თქვენ ცლად საუბრობთ, თქვენ მედიის უფლებებზე ამხელა ანგარიში სულ 4 თუ 5 გვერდი არის ლაპარაკი და ესე იგი არ არის ანგარიში შესული ტელეკომპანია იმედის დარბევის აპარატურის განადგურების ჟურნალისტების ესე იგი ზემატყების ფაქტი. მართალია არ მოხდარა დავასრულებს 30 წამზე მეც არ დაგიმატებ. მართალია არ მოხდარა ეს საანგარიშო პერიოდში, მაგრამ საქმე არ აღძრულა, ამიტომ თქვენ საანგარიშო პერიოდში არც ის კომუნისტების დროს ჩამორთმევა მოხდარა ტაძრების გადაცემას რომ მოითხოვთ სხვა რელიგიებისთვის, მართლმადიდებელი ეკლესიების და ყველა ანგარიში შედის და ამ ადამიანებს თუ კოლექტივ მთელი იმედის კოლექტივი აქავთ. თუ ეს სისხლის დამნაშავეები იყვნენ, მაშინ ამათ აგრა უნდა და თუ არ იყვნენ, მაშინ ხო ისინი არიან სისხლის დამარხვის დამნაშავეები, რომლებიც შეიჭრნენ დაარბიეს და შემატება გონდათ პირდაპირ ჟურნალისტების ატეხილი და დეპუტატების თითქმის ყველა კითხვა სახალხო დამცველმა პასუხების ხდომაზე გასცა. გიორგი ტუღუშის განცხადებით კონკრეტულად მედიის თავისუფლების საკითხზე მისი აპარატი ცალკე მოხსენების მომზადებას გეგმავს, სადაც ფაქტებთან ერთად კვალიფიციური შეფასებები და განმარტებებიც იქნება. რომელიც ეხებოდა კანონში შესატანცულებების კანონ პროექტს, ასევე მის წინადადებას სამთვეში ერთხელ სახალხო დამცველის მიერ ანგარიშის წარმოდგენის შესახებ და ბატონი ოთარარა ომარ მახარაძის საქმეს, ასევე მედიის საკითხებს, რომ პატარა ადგილი დაეთმო ანგარიში. მიღმა რჩება ისეთი თემები, რომელზეც შესაძლებელია სპეციალური მოხსენების მომზადება. მე მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ არანაირი გარანტია არ მქონდა და არ ვიცოდი, რომ კანონში იქნებოდა მსგავსი ცვლილებები განხორციელებული, ჩვენ დავიწყეთ 2 სპეციალურ ანგარიშზე მუშაობა, რომელზე მუშაობა დასრულდება უახლოეს მომავალში და მე პარლამენტს ალბათ სექტემბრის თვეში გადმოუგზავნი 2 მოხსენებას. თუმცა მე ვახსენე დღეს ასევე პასუხების გაცემის დროს რამდენიმე მიმართვა, რომელიც დარჩა უპასუხოდ, რაც არის ძალიან ცუდი ტენდენცია. რაც შეეხება გაზიარებას, მინდა გითხრათ, რომ არის შემთხვევები, როდესაც რა თქმა უნდა, ჩემ რეკომენდაციებს იზიარებენ, თუმცა არის რეკომენდაციები, რომლებსაც არ იზიარებენ. მაგალითად, საკომიტეტო მოსმენის დროს პირდაპირ მითხრეს, რომ არ იზიარებენ ჩემს რეკომენდაციას ისეთი დაწესებულებების ლიკვიდაციის შესახებ, საჯელახსულების, რომლებიც მე ვახსენე როგორც ღირსების შემლახავი და არაადამიანური პირობების მქონე დაწესებულებები. დღის შემდეგ სახალხო დამცველი პარლამენტში ანგარიშის წარსადგენა წელიწადში მხოლოდ ერთხელ მივა. ცვლილება იურიდიულმა კომიტეტმა მოამზადა. მოქმედი კანონმდებლობით ომბუდსმენის საკანონმდებლო ორგანოში ანგარიშს წელიწადში 2 ჯერ წარადგენდა. საპარლამენტო ოპოზიცია იურიდიული კომიტეტის მიერ მომზადებულ კანონპროექტს ეწინააღმდეგება.